Kartulios nebis, ახალ გაზრდული ორგანიზაციის წევრებმა იუსტიციის სამინისტროსთან პროკურორების უსამართლო გადაწყვეტილებები გააპროტესტეს, მათ შორის Global TV-ის მიმართ განხორციელებული ქმედებები. Როგორც აქციის მონაწილეები ამბობენ, საქმე ობიექტურმა სასამართლომ უნდა განიხილოს და შეიცვალოს უსამართლოდ გამოტანილი განაჩენი. Პროტესტი ტამტამების ფონზე ლოზუნგით „მატყუარა პროკურორები“ კამპანია „ჩემი უფლებაა ვიცოდეს“ ფარგლებში გაიმართა. დღევანდელი აქციის მათხოვარა პროკურორები თავარ მიზანი გახლავთ ის რომ როგორც ამ უცხებას ისე სხვა უცხებებს მოუწოდეთ დადგნენ პარტიულ ინტერესებზე მაღლა დადგნენ სახელმწიფო ინტერესების სადარაჯოზე ისინი ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე დგანან და ძალიან დიდი ზეგავლენა მათზე და ღებულობენ იმ გადაწყვეტილებებს რომელიც აბსოლუტურად შორს არის რაიმე რეალური და არგუმენტირებული მტკიცებულებების ალით რომ Global TV-ს მიმართ დაშვებული უკანონობები და უსამართლობები უნდა გამოიძიოს ობიექტურმა სასამართლომ და განაჩენი რომელიც გამოიტანეს და რომელიც არ შეესაბამება რეალობას აუცილებლად უნდა შეიცვალოს რადგან ჩვენ თვლით რომ ეს უკანონობები ქვეყანაში ერთხელ ამოდოთ უნდა დამთავრდეს ჩვენ დღეს მოვედით კონკრეტულად იუსტიციის სამინისტროსთან რადგან თვლით რომ კონტროლის პალატა სწორედ იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაშია